რავი, კარგად არის ყველაფერი, რა, ცუდი არაფერი არ არის. ყველანაირი კარგად მიდის. სოფლის პირობებში, რა ვიცი, ამოდიან იქა ძალიან კაერამიებს კვირდებიან ყველაფრად. დადებითად. დადებითად მუშაობენ, აკეთებენ რაღაცას და იმედიანად ვუყურებ. და მიხარია, როცა ვადებნებ თვალს ინტერნეტში. ეხმარებიან გაჭირვებულ ხალხს, აშენებენ გზებს, აღადგენენ სანიაღრო სისტემებს და სხვადასხვა. ძალიან კმაყოფილი ვარ, შეძლებს დაგვარად ყველაფერს აკეთებენ. ძალიან ჩამორჩენილი იყო ადიგენის რაიონი და ეხლა უკეთესობის კენ არის. კი არის პატარა-პატარა ხარვეზები, მაგრამ მაინც შედარებით უკეთესად მიდის ყველაფერი. ჩვენი ქალაქი ძალიან განთქმული ქალაქი იყო საქართველოში. ეხლა ყველაზე ჩამორჩენილი, ყველაზე უყურაზღებოდ, არც ქალაქის მე საინტერესებს, არც გუბერნატორს. ვერ მიხვალ, ვერაფერს ვერ გაიგებ, ან თხოვო, ან რაღაცა. მარტო თამი თავებზე ფიქრობენ, შვილო. უდავით გვარიტინა, როგორ არის ქართულად? გმართულებია. და რატო, რატო? რა მოგწონთ, ანუ რას უყურებთ ხოლმე, რას ხედავთ? რას ხედავ? ეტა რემონტი იდუთ. ჩვენ ბინებში ეს ცოტა რამე არ არის. გუშინ იყო ჩვენთან სოფელში მობზანებული გუბერნატორი, მერია, კიდევ ვინ იყო, დეპუტატი გიაკობაძე. ძალიან კმაყოფილები დავჩით, დიდი მადლობა მათ. ყველაფერიც, ასფალტი დააგეს, შენხარჩევი ბატონი, არხები გააკეთეს, საჭმარი არხები, რო წყალი არ მასში არ გადმოვიდეს ქუჩაში და ასეთი რაღაც რაღაცები. მე მაგას ვერ გეტყვი. აბა კიდე რატო ასე? თუ ვიცი რომ кай ხალხი არიან და ალბათ რაღაცა იქნება. ნორმალურად. რა ვიცი, აი ქალაქს დაეტყო ხელმძღვანელობის ხელი, გზები გაკეთდა, ბევრი სიახლეა ქალაქში და აიც მე მგონია დადებითად. ყველაფერი კეთდება, აი რაშენები ნაკეთებენ. ეს შესაძლებლობაც არის და საშუალებაც, ნამდვილად მუშაობენ. ყველანაირი ენერგიას რა ვიცი, ფაქტიურად ისე რომ კარგად მუშაობენ.